Cartul Gwinis popularizării smiznit să cartul cartul Gwinis maștabur delegației smaspinzlops. Soplios scădescu cu egniden mazauli dargist amponi specialiste bi criticoase bi da jurnaliste bi cartul Gwinis adam eguineo bi istoria zgaetznobien. Inițiativa cartul businessmen Scotcha Chaidze secutnis, Didi Britanetis, Saprangetis, Americii șertebuli state bi cinetis, Schwedetisa da scădescu cu egnebis gablenie ni gamotseme bi sarta șorisom medist armamadgenlebma Gwinis experte bi da critico Sebma dat valieres od hasamutatam de cartuli vazis unicaluri, de ișuiate gisebis colecția, romlis modzieba da agdgena, hangzlevi drois ganmalobashimim dinareobda. Treci gauras sa colecționar gaubas, tubrobdam, soplius, fadas cu acuernis, samquani, ruini, jurnalistebi, romlepsat, gauatsanit, act armutgenili cartuli vazis gisebi, at interesi zalian didi, oi muzuele giseptan, romelta modzieba. Celebis განმავლობაში მიმდინარეობდა და ამ კოლექციაში დღესდღეობით 470-ზე მეტი ქართული ვაზის ჯიშია წარმოდგენილი. მათი ინტერესის სფერო შეეხებოდა იმ უძველეს ჯიშებს, რომლებმაც შეიძლება ითქვას, აღორძინების შემდეგ ახლა ნახა ახალი გზა, როგორც ადგილობრივ, ასევე მომავალში საერთაშორისო ბაზრებისაკენ. Მართლა ძალიან დიდი ჟურნალისტები არიან და master of wine-ები, ღვინის სპეციალისტები ჩამოსული. Ფაქტიურად ეს ადამიანები არიან პირველად საქართველოში და ჩვენ მოვიფიქრეთ რომ აგვერჩია 50 საუკეთესო ღვინო და ძირითადად ეს არის 2022 წელში ოქროს მედალოსანი ღვინოები. Შეიკრიბა ეს ღვინოები და კიდევ 10 ღვინო დაემატა ასკანელის ფავორიტი ღვინოები, რომელსაც ჩვენ რეკომენდაციას უწევთ რომ გასინჯოთ. Ქართულ ღვინოს ნამდვილად აქვს პოტენციალი. Აქ ჩვენ გავეცანით ქვევრის ღვინის წარმოებას და ვთვლით რომ ქართული ღვინის შესწავლა კიდევ უფრო მეტ აღმოჩენას გამოიწვევს ჩვენში. Დიდ ბრიტანეთში სიფრთხილით ვეკიდებით და შეზღუდული რაოდენობით ვაწარმოებთ კარგვინოს, მაგრამ ეს უნიკალური კოლექცია ნამდვილად აღმოჩენაა ჩვენთვის. Დიდი სურვილი გვაქვს კიდევ უფრო ახლოს გავეცნოთ ქართულ მეღვინეობასა და მევენახეობას.